Stikis gamotsifulu mauqveblobaze gadasulis tarixi itsuleba mizezebs ekonomikis ministri ganmartavs Georgi Kvirikashvilis tkmit mteli infrastruktura shekhmnilia da kveqana mzada tsifulu mauqveblobaze gadavides tumtsa mimdinare stikiul mouvlenebtan dakavshirebit mtavrobam mizan shetsonila chatvalo rom mosakhleobistvis damatebiti diskomforti ar shekhna ministris ganmartebit am etapze tsifulu mauqveblobaze gadasulis tarixat 17 ivnisis natsulad 1 ivlisi ganikhileba rata aghnishnuli ეს განხორციელება უფრო დამშვიდებულ რეჟიმში მოხდეს. Როგორც კვირიკაშვილი ამბობს, 1 ივლისამდე მოსახლეობა დამატებით იქნება ინფორმირებული, რომ უკეთ მომზადება და ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად საჭირო set-top box-ის შეძენა შეძლოს. მიმდინარე წლის 17 ივნისისთვის საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებებით აღებული აქვს ვალდებულება, რომ გადავიდეს ციფრულ მაუწყებლობაზე ამისთვის ეკონომიკის სამინისტრომ და ციფრული მაუწყებლობის სააგენტომ გაწია ძალიან დიდი სამუშაო კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასთან ერთად. პრინციპში მთელი ინფრასტრუქტურა შექმნილია და ქვეყანა მზად არის იმისათვის, რომ მოხდეს ეს გადასვლა. თუმცა მიმდინარე სტიქიურ მოვლენებთან დაკავშირებით ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ დამატებითი დისკომფორტების შექმნა მოსახლეობისთვის, რომელმაც ისედაც უდიდესი სტრესი განიცადა, როდესაც ადამიანები ეძებენ საკუთარი ოჯახის წევრებს, ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე 17 ივნისის ნაცვლად ავიღოთ 1 ივლისის თარიღი, რათა ორი კვირა გავიდეს იმისათვის, რომ ასეთი მდგომარეობიდან, საგანგებო რეჟიმიდან ქვეყანა გამოვიდეს და უკვე დამშვიდებულ რეჟიმში მოხდეს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა. ჩვენ ვიწყებთ თბილისიდან ანალოგური მაუწყებლობის გამორთვას, ოღონდ ეს მოხდება არა 17 ივნისისთვის, არამედ სავარაუდოდ ეს იქნება 1 ივლისისთვის. მანამდე კიდევ რამოდენიმე განცხადება გაკეთდება იმისათვის, რომ რა თქმა უნდა მოსახლეობის მხრიდან მოხდეს შესაბამისი მომზადება იმისათვის, რომ შესაბამისი set-top box-ები და ის მოწყობილობები იქნა შეძენილი, რაც აუცილებელი არის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად მათთვის, ვისაც უკვე არ აქვს ციფრული მაუწყებლობა იმ კომპანიების მეშვეობით, რომლებიც დღეს უკვე სიმულკასტის, ანუ ესე ვთქვათ, ერთდროულ რეჟიმში მაუწყებლობენ ანალოგურ მაუწყებლობასთან ერთად.